საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ტელეკომპანია სტერეო პლუსის დამფუძნებელს დავით სილფიმიანს საზოგადოების შეცდომაში შეყვანაში ადანაშაულებს. კომპანია სტერეო პლუსი რადიოსიხშირულ სპექტრს ლიცენზიის გარეშე იყენებდა და უკანონოდ ახორციელებდა სამაუწყებლო არხის საეთერო ტრანზიტულ მომსახურებას. კერძოდ, შპს სტერეო პლუსი თანამგზავრული მაუწყებლობის ლიცენზიის მფლობელი კომპანიის მეცხრე არხის სიგნალის გავრცელებას უზრუნველყოფდა ღია ეთერში. დავით ზელფიმიანი კომისიაში გამართულ სხდომაზე აცხადებდა, რომ სტერეო პლუსის მიზანი არ იყო ტელეკომპანია მეცხრე არხის სიგნალის ღია ეთერით გავრცელება და ეს ფიზიკის კანონებიდან გამომდინარე რადიოხაზებით მომსახურების განხორციელების თანმდევი მოუფროლი მოვლენა. კომისიის განცხადება სტერეო პლუსის ხელმძღვანელისთვის მიუღებელია. დავით ზელფიმიანი აცხადებს, რომ მას არანაირი იურიდიული ვალდებულება არ აქვს კოდირებული სიგნალი გაუშვას. ეს სიგნალი მაინც მიაღწევს მესამე პირებამდე. ამის დამტკიცება შეგვიძლია ყველა სახელისუფლებო არხის ტექნიკური დირექტორების კრებაზე. საქმე მხოლოდ იმაშია, რომ სიგნალის დეკოდირებას მოახდეს არა მასობრივად ყველა, არამედ უფრო ნაკლები ოდენობა. მაგრამ თეორიულად მესამე პირებისთვის ეს სიგნალი მაინც მიღწევადია. მარეგულირებელი მაინც ვერსად გაექცევა იმ ფაქტს, რომ 6 წლის განმავლობაში ამ ლიცენზიით გადაიცემოდა მეტად მრავალი სახის და სხვადასხვა კომპანიების კონტენტი. და ეს კონფლიქტი აღდგა მხოლოდ მაშემდე, რაც დაიწყეს გადაცემა ტელეცხრის.